მე ნათია ვარ ჯანმრთელი, ჯანსაღი აღდგენის სახი. ერთი რაღაცა კიდე ვერ გავიგე ამ რეგრესოლოგების გაკეთილებში, რომ ვითომაო შეცდომებიო, რომ რა ქვია, დაუშვათ მოხდა ჩხუბი, ხო? უნდა იცოდეო, რომ ეს შენი ბრალიც არისო რა. დაუშვათ მოხდა რაღაცა მტერი გყავს რაღაცა, ხო? რაღაცა შურს შენი და შენი სიბოროტე, რა ვიცი ეხლა არიან ესეთი ვამპირი ხალხი, რომ მტრები არიან, ხო? ესაც შენი ბრალი არისო და ესაო ჯერ რატოა ჩემი ბრალი, ის თუ ბოროტია, თუ შურიანია, თუ დამამცირა ჩემი ბრალი რატო არის? ეს არის არასწორი რწმენის, არა ის ისეთი შეგნების ადამიანია, არასწორი რწმენის და არასწორი ასე ვთქვათ, შკოლის, ის იმ შკოლაშია, მინუს პოლუსოვან შკოლაშია, ხო? არასწორი განათლების, ანუ და ცრურწმენების ბრალია იმას ისე სწამს, ის ისე ბლატაობს, ის ისე რა ქვია, რა ვიცი, ის ისეთია, ხო, ეს ესეთი არა, შენი ბრალიაო, ესეც ვერ გავიგე, რატოა წარამარა ყველაფერი ჩემი ბრალი. ჩემი ბრალი არაფერი არა. მე თუ სხვას რამე დაუშავე, მაშინ არის ჩემი ბრალი, რომ არ უნდა დამეშავებინა და მაშინ ვთხოვ სხვას პატიებას, მაგრამ მე თუ სხვამ რაღაცა დამიშავა, ესე ჩემი ბრალია? ვითომაო ესაო, იმიტომ არისო, რომ ეს ისაც შენახარო, რა ვარ მე? მე თუ სხვა ვარ, აი მე ვარ ეხლა, მე ის არისო, რა ქვია, პოზაკონუო ცელოსტნოსტებიო მიროზდანიაო, ესე იგი ცელოსნოსტებიო, ცელოსნოსტი და ესე იგი ცელოსნოსტი მიროზდანიის მიხედვითო, ცელოსნოსტი და ანუ ნერუშიმიობა მიროზდანიების მიხედვითო ვითომო რა, ის ადამიანიცო შენა ხარო რა, ვითომო ეხლა რანაირად გამოდის ესე ვერ გავიგე და ცელოსნობები და ნერუშიმოები მიროზდანია, მე ესე ვფიქრობ, ის არის რომ რა ქვია, უნდა გავუფრთხილდეთ ერთმანეთის გრანიცებს და ერთმანეთი არ უნდა დავაზიანოთ და არ უნდა დავაზიანოთ ჩვენი სამყარო, სადაც ასე ვთქვათ მოღვაწეობთ მირებში და მერ მირიებში და ჩვენი ბიოვერი ბიოპოლები არ უნდა დავაზიანოთ და უნდა გავუფრთხილდეთ. მე ესე მწამს. მაგრამ ეხლა ის ადამიანი თუ მინუს პოლუსოვანში არის, მე რა დავაშავე წარამარა, მე დაუბალანსირავო იმას, ისა თავისი სიბოროტეები და მე ეს შავი და თეთრის ბალანსირავება ხდებაო რა, ვითომაო რა, მე რა დავაშავე, დააბალანსირავოს ყველამ თავისი შავი და თეთრის მინუს პოლუსოვანი, ასე ვთქვათ, იერარქიები თვითონ. ყველამ თავისი ენერგიები თვითონ დააბალანსირაოს და დააგარმანიშნაოს. და თუ ის ადამიანი ისევ მაგალითად მე ვარ და იმ ადამიანის შეცდომები, თუ შეცდომები ჯერ ერთი ყველა შეცდომები გამოსწორებადია და სხვის ისე შეცდომები ჩემი შეცდომები არ არის, აბნულაი ყველასთან დაგავორებს, მაშინ რაღაცა ვთხოვთ ეხლა ავტორებს, მინუს ავტორებს, ფსი ავტორებს, რაღაცა ვთხოვ, რატო ვთხოვთ სხვა სუშესტვოებს, რომ მოგშორდით, მოგცილდით და დაგვიბრუნეთ ჩვენი იზიატი პოტენციალიო და წაიღეთ თქვენ თქვენი პოტენციალიო. ისაც ხო ჩვენა ვართ ვითომ ეხლა. აი ეს მართლა ვერ გავიგე რაღაცა და ძალიან, ძალიან დიდი თავის ტკივილებია აქა და ძალიან, ძალიან დიდი აბრატკებია აქა და ბუმერანგებია აქა და ძალიან არასწორად არის, რაღაც არასწორად არის დაწერილი ეს რაღაცა. და ამიტომ ვეცდები, რომ გამოვასწორო და გადავასწორო და გამოვასწორო ეს ჩემთვის სასარგებლოდ. ეხლა სხვის შეცდომები ჩემი შეცდომები არ არის. ზუსტად პოზაკონუ ცელოსნოსტები მიროზდანია. მე ვარ, სხვა სხვა არის. თან იძახიან ჩემი ჟიზნი, ჩემი ჟიზნიაო და ზაბირაო ჩემს პოტენციალებსო და ჩემს პასუხს ვაგებ მხოლოდ ჩემს საქციელებზეო და თან იძახიან, რომ რა ქვია,. მომხდარიო, დავუშვათ, მომხდარი დესტრუქციული სიტუაციებიო, არისო შენი ბრალიო. და თუ ჩემი ბრალია და თუ ის მეორე არტისტი ვიღაცა, მაგალითად მტერი ხო, მე ეხლა ნათია ვარ და ვარტისტაობ ნათიას ხო? ის მეორე არტისტი ვიღაცა მტერი ქალი კაცი არა აქვს მნიშვნელობა, თუ ისაც მე ვარ, მაშინ რატო ვეუბნები იმას, რომ მოდი ჩვენ შორის დავამთავროთ კატათა გობანის თამაში, მომშორდი მომცელდი, პერეხლოსტკებს აბნულავ შენთან, ურთიერთობებს აბნულავ შენთან, ვალებს ვალდებულებებს აბნულავ შენთან, მე ზაბირავ ჩემს ენერგიებს, იქეთ ეს ხელშეუხებლობები, უფლებები ვააქტიურებ ჩემთვის და ზაბირავი ჩემს პოტენციალებს და შენ შენი სიბოროტეებიანად გასრიალდი ჩემგან შორს. რატო ვეუბნებით მაშინ ამას ამ სუშესტვოებს? ამ ცოცხალ არაცოცხალ ხილულ უხილავ ობიექტებს, ეგრეგორებს რატომ მე არ ვიცი, რა ვიცი. ეს ხო რატომ ვეთიშებით ამ იმებს, ხო? ხო ცელოსნოსტები მიროზდანია. ცელოსნოსტები მიროზდანი არის ის, რომ არ უნდა დამირღვიონ ჩემი გრანიცები. მე ვარ ჩემ დონეზე, ჩემ განათლებაზე. მე სამოსანი ვარ, ოთხოსანი ვარ, ხუთოსანი ვარ, თუ ასოსანი, მე ჩემ განათლებაზე ვარ. როცა არ უშავებ ადამიანს არაფერს და ადამიანი ჩემ გამოყენებას და ვამპირობას ცდილობს წარამარა, ხო, და რომ ვაცხადებ ბიოვერ ბიოპოლში, რომ შემეშვით, მომშორდით, მომციდით, ხილულებო, უხილავებო, ნაცნობებო, უცნობებო, შინაურებო, გარეულებო, სუბიექტებო, ობიექტებო. სახელმწიფო თუ კერძო თუ საერთო დისტრუქტორებო და ნეგატორებო და მატრიცმასკარადებო, რომ ვაცხადებ, რომ მომშორდით, მომცილდით და ნუ მეხებით ზედმეტად, ეს თურმე ის ყოფილა, რა ქვია, ჩემი ბრალი ყოფილა და კანონი მიროზდანიების პოზაკონუო. და ეს რაღაცეები ძალიან არასწორად არის აქ გათვლილი და გამოთვლილი და ძალიან დიდი თავის ტკივილებია და სულ ამეხადა ეს, ასე ვთქვათ, ფიქრობ ამაზე და ფიქრებით ვაფშე და გადავედი ჭკუიდან რა. ხო, აი თუ ეხლა ეს ჩემი ბრალია, თუ ის არტისტები დავუშვათ, სხვა ადამიანები, ქალები, კაცები, ნაცნობები, უცნობები, ისაც მე ვარ და ასე ვთქვათ და უნდა დავაბალანსირავნოთ ჩვენ შორის ურთიერთობები, ხო? მაშინ რაღატო ვეუბნები, რომ ჩემი ენერგიები მომეცი და შენი დისტრუქტიებიანად გასრიალდი ჩემგან შორს მეთქი. რათ უნდათ მაშინ ასეთი ლაპარაკი? და ხდება ამიტომ ჩემი ბრალია, შენ ჩემი ბრალი არაფერი არ არის. არავის წინასწარ არ პოზაკონუ момент здесь и сейчас, момент здесь и сейчас. სული არ აწერს, სული აკონტროლებს მარტო ბიოსისტემას და ბიოსტრუქტურას და მე ვაკონტროლებ მარტო ჩემ ცხოვრებას. მე სხვის ცხოვრებას, სხვის აზრებს არ ვაკონტროლებ. პოზაკონუ моменте здесь и сейчас. და სულები არ აკონტროლებენ ერთმანეთის ქცევებს, ერთმანეთის ჩისტოტებს ვერ აკონტროლებენ, ამდენი ენერგია არ აქვთ ეხლა აქ ჩამოსული სულები ღმერთები არ არიან, არიან ღმერთის ჩისტოტები. და ყველა სული გადის, ასე ვთქვათ, თავიანთ, ასე ვთქვათ, პროგრამებს და თავიანთ დონეებზე, იერარქიებზე ევოლუციას, რევოლუციას განიცდიან. ეხლა მე როგორ გავაკონტროლო ყველას, აი ეხლა ჩემ გარშემო ვისაც ვიცნობ რაღაცა, გავაკონტროლებ იმას ასე თუ ისე, კარგად თუ ცუდად, მაგრამ ყველას მე ვერ გავაკონტროლებ, ხო? ეხლა სხვის მტერი, მაგალითად, მტერი ქალი ან კაცი, ხო? მტერის სულში რა დევს, გულში რა დევს, ის რაზე ფიქრობს, ის როდის დამწყევლის იქა, როდის იქ დავუშვათ ღმერთმა ყველას გვაშოროს, როდის ჯადოსს გამიკეთებს, როდის მაგინებს. მე ის ეხლა მე იმისი ჩისტოტა არა ვარ, მე ჩემ ბიოვერ ბიოპოლში ვარ და ჩემს გრანიცებს ვიცავ და როდის გამოაგზავნის ჩემი მისამართით ნეგატივებსა და დისტრუქტივებს, მე რა გავაკონტროლო, როგორ გავაკონტროლო ეს? ის არის იმის პრობლემა, ის ჩემი ბრალია? პოზაკონო моменте здесь и сейчас, ხვალ ზეგ იმან რომ დამიგეგმოს, დამილაუშკაოს, რაღაცა ჩამისაფრდეს სადღაცა, მომკლას, გამგუდოს, გამქურდოს, ეს ესე იგი ჩემი ბრალია? აი ესეთ რაღაცა სისულელეებსაც წერს. წერენ აქა, რომ ეს დაშვებული შეცდომა ვარიო შენი ბრალიო, შენი ჩემი ბრალი კი არ არის. არასწორი შკოლების ბრალია და არასწორი ცრუ რწმენების ბრალია, რომ იმას ასწამს ისეთი დოგმები, რომ მე უნდა დამიშავოს რაღაცა, ამ დროს მე არა მწამს ისეთი დოგმები, რომ მე ვიღაცას რაღაცეები დაუშავო. და всё, ეხლა მე ამას по закону мироздания და по закону целостностები მიროზდანია, მე ვიცავ ჩემ გრანიცებს მამინტე по закону მამენტეს ძეს ის იჩას. და სხვისი შეცდომები ჩემი შეცდომები არ არის ნამდვილად. აი ესეთი რაღაცა სისულელეები წერია და ამტკივდა ამაზე თავი, იმიტომ წავშალე ეს წინა გაკვეთილები ჩაწერილები, ტყუილა ვიწვალე, 20 გაკვეთილი მქონდა ჩაწერილი არასწორად, მერე მივხვდი რომ არასწორად ავწერ ამ რაღაცეებს, ვიფიქრე და ეხლა კიდე წარამარა ვხვდები ამ შეცდომებს. და ეს რაღაცა ცოტა არ იყოს ძალიან ცუდი ვიგოდნიკური რაღაცეები წერია აქა. ვეცდები რომ გამოვასწორო და სწორად დავწერო, სხვათა შორის სასარგებლო რაღაცეები წერია, მაგრამ ძალიან არასწორად არის ეს სასარგებლო რაღაცეები დაწერილი. ეხლა როგორც დროებით ჩამოსული სული, დროებით გავდივარ ნათიას, ვაპლა შენიას დროებით საქართველოში, ხო, დროებით საქართველოში და დროებით ვცდილობ, რომ ჩემი ხელშეუხებლობისა და გრანიცები დავიცვა და безოპასნოსტობების უფლებები და ჩემი გრანიცების უფლებები დავიცვა დროებით. ეხლა რაც საქართველოში ხდება, ჩემი ბრალია? საქართველოში რაც ხდება, ცრუ რწმენებისა და ცრუ შკოლების ბრალია. რა ჩემი ბრალია? და ესეთი რაღაცა სისულელეები უწერია ეხლა ხვალე საქართველომ რო გათიშოს ვაფშე ეხლა მე საქართველოს ვაკონტროლებ, ვინ გააკონტროლებს საქართველოს? საქართველოს ვინც აკონტროლებს, ისაც ვინებიც აკონტროლებენ საქართველოს, ისინიც ასე ვთქვათ, ასე თუ ისე ლაითად ვერ აკონტროლებენ საქართველოს და ხვალე ეხლა რომ მოუაროთ თავში და გათიშონ დენი, გაზი, ყველაფერი და გამოაცხადონ ომი, ეს ჩემი ბრალია? რახან მე აქ დროებით საქართველოში ვცხოვრობ? ეს არის ცრუ რწმენებისა და ცრუ შკოლების ბრალი, რომ იმათ ისე სწამთ და ისე გამოაცხადეს, რომ ეს საჭიროა. მე ესე არ ასწამს და არც ყველას ესე არ ასწამს, ყველას გვინდა სიკეთე, სიხარული, მშვიდობა, ბედნიერებები, ევოლუციები, რევოლუციები, იზობილიები. ჩვენ ესე გვინდა. ხო და ეს ცოტა რაღაცა არ იყოს, თავი ამტკივდა და მოვიფიქრე ესე, რომ რაც შეცდომები ხდება, გამოსწორებადია და ჩემი ბრალი არ არის. არ მაინტერესებს ვისი ბრალია ეხლა, ცრუ რწმენების ბრალია თუ ცრუ შკოლების ბრალია თუ ცრუ განათლებების, ცრუ იმას სხვებს თავში და გულში რა უყრიათ, ეგ ჩემი პრობლემა არ არის. სხვებს თუ არ უნდათ გამოსწორება, ჩემი პრობლემა არ არის. ის სხვა თუ ისევ მე ვარ, ხო? მაშინ რატო ვეუბნები იმ სხვას, რომ დამიბრუნე ჩემი ენერგიები და შენ დავაი შენი სიბოროტეებიანად და მინუს პოლუსოვანი გაგებიანად გასრიალდი ჩემგან შორს მეთქი, რატო ვეუბნები? და ეს ეხლა ყველას ბოდიში და ყველას აურას მე ვერ დავაბალანსიროვნებ. რატო უნდა მე დავაბალანსიროვებ ჩემ იერარქიებს, ჩემ აურას? და შევეცდები, რომ ვიყო რესურსებში და ვიყო, ასე ვთქვათ, ხელშეუხებლობაში. ისე, როგორც არ მივაყენებ ზიანს არავის, ნუ მომაყენებს ნურავინ ზიანს. ზაპრეშაი. აი ეს მინდოდა ამეხსნა კიდე გაკვეთილი რეგრესოლოგებიდან..